Kartuli Pegurtistus, History Uli, Drea, Dortmund, Chirogorsukov, Nahetarian, Kartoli, Koma, Gebitsmat, Garko, Uli, Active, Bebitsak, Dagg Mili, Ahogi Nudar Simsi, Vesemo Guert, Deba, Dortmund, Dampir, Dapiretash. Zgapris Boloketili, I am Shetzahilabit, West Parkitan, I say. Modian Kartveli, Kartuli Sportis Komagebi, გულშემატკივრები, სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული, მათ შორის ნიუ იორკიდან, ამერიკიდან, მოკლედ ნებისმიერი კუთხიდან ჩამოსული ქართველი გულშემატკივარი შეიკრიბა დღეს ვესტ პარკში და ეს მსვლელობით სიგნალი დუნა პარკის მიმართულებით დავიძარით ჩვენც რა თქმა უნდა მათთან ერთად. Მთელი დღე იყო საბრძოლო განწყობა, მთელი დღე იყო ემოციური ფონი გულშემატკივრებში. Da, kvela, ertkmat aghnishnavda rom sakartvelos nakrebi dges moipoveps. Moipoveps samkhulas da daitsqebs Evropis chempionats pirvel. Historiul Evropis chempionats daitsqebs gamarjvebit. Chven shegvizlia moisminot randomime kommentari shemdeg dagibrundebit da msvlelobas gauqvet gulshematqirebtan ertat signali Iduna Parkis mimartulebit. Au marjos. Yes, I'm sorry. My mayor said me ubrod ro qela peri gamoitsan mi arvisi finalshi vin khteba ra da es amas vezep ro vin me shelva mi da vin khteba finalshi vezep kitqis nishni davdivar me minda ro minimum me 2 adgilit gavidet magram qela peri tsinari tavaria ganqoba kargia nakreps kondes sabrzolo ganqoba egeti tsaqt kidevats da me 3 dghia akvar da ro itsa im siamones ro davdivar kartsoleb ertmanets ro khedav da vesalmebit სასწაული განწყობით ვარ, იმედი მაქვს რომ და მჯერა ამისიც რომ დღეს გავიმარჯვებთ. ჩამოვედი ლოს-ანჯელესიდან, ჯერჯერობით მე ვარ, ჩემი მეგობრები მოდიან გზაში არიან, წუთი-წუთზე უნდა მოვიდნენ. დღეს ისეთი კარგი დღეა და ისეთი ის არის, აუცილებლად გავიმარჯვებთ. ემოცია არის როგორიც, ყველა არის მოგებისთვის მზად. გულშემატკივრებს დარწმუნებული ვარ, ფეხბურთელებსაც ეს განწყობა აქვს და ჯერა ღრმად რო მიუხედავად მოწინააღმდეგის ღირსეულობისა და გამოსტილი გუნდია ჩვენ მაინც ჩვენ სათქმელს ვიტყვით და თამაშით დაუმტკიცებთ რომ როგორც ისტორიულად ყოველთვის შეგვიძლია ყველაზე გამარჯვება. როგორც უკვე გითხარით უფრო და უფრო მრავლად მრავლად იკრიბებიან ქართველი გულშემატკივრები გზა და გზა და მივდივართ ესე სიგნალი დუნა პარკის მიმართულებით მე ახლა შემიძლია გავესაუბრო ერთ-ერთ ქართველ გულშემატკივარს როგორი ემოციებია პირველ რიგში ეს გითხარი და შემდეგ უკვე პროგნოზებზე ვისაუბროთ ემოციებია საუცხოო და ძალიან იშვიათი რომელიც არასდროს არ ქონია ძალიან ბედნიერები ვართ დევანდელ დღით გილოცავთ დევანდელ დღეს აუცილებლად დავამარცხებ თურქებს რაოდენობი ვართ მაყურებლები გულშემატკივრები ცოტანი ვართ ამან ხარისხიანები ვართ და აუცილებლად გავიმარჯვებ დღეს და აუცილებლად ჯგუფიდანაც უნდა გავიდეთ ძალიან დიდი იმედი გვაქვს და პოტენციალიც გვაქვს რა თქმა უნდა და საიდან ჩამოხვედით მე გერმანიაში ვცხოვრობ. გერმანიაში ვცხოვრობ. წარმატებები საქართველოს ნაკრებს აი ასეთი საბრძოლო განწყობა მოკლედ სიგნალ იდუნა პარკის მიმართულებით მოკლედ ერთხმად ყველა გაუმარჯოს საქართველოს ზღაპრის ბოლო კეთილია და ასე შემდეგ. დაველოდოთ უკვე შემდეგ გამოშვებაში უფრო ცოტა კიდევ ვისაუბრებთ რა თქმა უნდა მოახლოებულ მარცხზე და მის პერიპეტიებზე.